გამარჯობა მეგობრებო, ეს არის ნოდოს არხი და მე ვარ მისი ადმინისტრატორი ნოდო. დღეს მე უნდა გასწავლოთ თუ როგორ ჩავყაროთ GTA San Andreas-ში ავტომობილები. პირველ რიგში შევდივართ საძიებო სისტემაში. შემდეგ ვწერთ მე ამის ლინკს აუცილებლად დავაგდებ ვიდეოს ახსნაში. ქვემოთ იქნება მას. ესე. შემდეგ ვირჩევთ GTA San Andreas. შემდეგ ჩამოვდივართ ავტომობილში, ანუ აი cars. არის ველოსიპედები, თვითმფრინავები, გემები, რა ყველაფერია. მერე გემებზეც ვლაპარაკებთ. აი. ჩვენ ეხა რა ჩავაგდოთ იცით, მეგობრებო? სულ რაღაც ერთი წუთი დაერეთ, ჩაიტვირთევს. გაიხსნება ახლა. აი, აუ ეს ავტომობილი ჩვენ ჩავაგდოთ ახლა, აქ შევდივართ more instruments. შევდივართ აი აქ. შემდეგ როცა შევისრე ეს თამაში, ჩამოვალთ ქვემოთ და ვაძლევთ download. აი ეს, აი ეს. დაველოდოთ ცოტა ხანი. თითოეულების გამო ინტერნეტის აქვს ცოტა შეფერხება, მეგობრებო. დაველოდოთ ცოტა ხანი, დაველოდოთ. სხვა რა შემიძლია გითხრათ, ძალიან მინდა რომ ჩემი არხი, როგორც ვთქვათ, იცით, დავქოქოთ მაგარი და დავაკეთოთ ძალიან ბევრ ვიდეოს, ძალიან, რაც საკაიფო იქნება ძალიან. ძალიან საკაიფო იქნება, აი აქ დაველოდებით. Audi S5 გვაყავს 2017 წლის, მაგარი რაღაცა 5 4 3 2, აქ დაველოდებით, აი დაველოდებით. Chicken here to start download. აი ისეთ გადმოწერას დაველოდოთ რაღაცა წუთი, ან ერთი წუთი დაველოდოთ. დაველოდოთ, დაველოდოთ. ისევ მე ჩემს ინტერნეტს აქვს შეფერხება თქვენთან ძალიან სწრაფად. აი, წამოვიდა. მეგობრებო, მე ახლა ამას არ გადმოვწერ, ის მაქვს გადმოწერილი და უკვე გასწავლით როგორ დავაინსტალიროთ, ოღონდ სხვა მანქანაზე. აი მეგობრებო, მე უნდა ეხლა დავაინსტალირო Mitsubishi Pajero. თქვენ გადმოწერთ ამას, შეხვალთ, შემდეგ იქნება იქ პირველი ფაილი არა და მეორე. მეორე ფაილში შეხვალთ იქ, მეგობრებო, დააჭერთ ორჯერ, ამოგიძებს აი ესეთ ფაილს. შემდეგ შევდივართ აი აქ, change. ვირჩევთ ისეთ ავტომობილს, რომელი ავტომობილიც აი ძალიან ხშირად დადის ქუჩაში. აქ other task person all. ჩვენ მივცეთ ახლა ყველას. ყველაში იქნება ეს ავტომობილი. აა ერთი წუთი მეგობრებო, ერთი წუთით. ცოტა შეფერხება არის აქ. აი ეს მაჯესტიკი. აი ასე. შემდეგ აქ ავირჩევთ San Andreas-ის ფაილს, აი ასე, GTA San Andreas, OK. Install. ესეც ასე მეგობრებო. ეს ავტომობილი თქვენთან არის 100%-ით ჩაგდებული. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მოგვარ შეხვედრამდე და გამოიწერეთ და გაალაიქეთ ჩემი არხი. კარგად ბრძანდებოდეთ..